მოგვიახლოვდა ბარბარობა და მოდი დღეს მოვამზადოთ ლობიანები და დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ძალიან გვიყვარს. წინა დღისით ლობიოს დავასხი წყალი, გადავუწურე და ახლა შემოდგით ქვაბით და დაველოდოთ სანამ მოიხარშება. დავიწყოთ ცომის მომზადება 300 მლ თბილ წყალში გავხსენი საკვები საფუარი და შაქარი და კარგად გადავურია. ფულს დავუმატე დაახლოებით 3-4 გრამი მარილი, კარგად გადავურიო და შემდეგ დავუმატე საფუარიანი წყალი. დაიწყეთ ცომის დამუშავება, გადავიტანე მაგიდაზე, ხელით გავაგრძელე 10-15 წუთის მანძილზე დამუშავება. გადაიტანე ცალკე ჯამში, ზემოდან მოვასხი ზეთი, მოვათავსე ქაღალდი და ბოლოს ჩაისტილო და შეინახეთ თბილ ადგილას 1 საათის მანძილზე. ასე გამოიყურება დასვენებული და გაორმაგებული ცომი. დავყავე გუნდება და კვლავ გადავიტანე თბილ ადგილას 9 საათით. ამასობაში კი ლობიოც მოიხარშა. ცხელსვე დავუმატე 100 გრამი კარაქი, შეგიძლიათ რომ ასევე მცენარეული კარაქიც გამოიყენოთ. 2 სადილის კოვზი ლობიოს ნახარში, მარილი და პილპილი კი თქვენი გემოვნებით. ამასობაში კი გუნდებიც გაორმაგდა. დაიწყეთ გაბრტყელება, შეინარჩუნეთ ცომის სისქე, შუაში მოვათავსე 3 სადილის კოვზი ლობიო და დაიწყეთ ცომის შეკვრა ხინკლის პრინციპის დახმარებით, ეს ზედმეტი ცომიც მოვაჭერი და ახლა კი დაიწყეთ გაბრტყელება, ბოლოს გამოაცხეთ 180 გრადუსზე, სანამ კარგად არ მომზადდება. საცხო ფორმას ოდნავ მოვაყარე ფქვილი და ისე გადავიტანე ლობიანი, თავისუფლად შეგიძლიათ რომ ტაფაზეც გამოაცხოთ. ცხელსვე წავუსვი ზემოდან კარაქი, დაჭერით და გემრიალად მიირთვით.